მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვიღებთ კეთილების რეაქტს. ეს არის უცხო მოყმე და ეს არის ჩემი კატა გრეი. დღეს მე და გრეი ავდგებით და დავარეაქტებთ კეთილების ვიდეოს. დავიწყოთ. პამ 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 პარამ პარამ. ოპა. სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება. კომპანია ტოპ ტანჩს დაეკისროს ზარალის ანაზღაურება 20,000 ლარის ოდენობით. ასევე შეუწყდეს სამეწარმეო საქმიანობა 135 წლის ვადით. მის მფლობელს და გენერალურ დირექტორს ლუიზა დარბაიძეს დაეკისროს პირობითი სასჯელი 2 წლის ვადით. ჩაატყიჯე ჩემო საიდან გამოცვლიც. რა გამოძვერი თქვენ უმედურები. ვაფჩე. გახსენე, კი ბატონო, გახსენე. ასამც გეგნია, მეორე რაიკავშირის მაღაზია გაგეხსნია და ქსელი გაგიმბიათ ამ რაიკავშირისი. მაგი არ ეწყინოს, რო იზა დარბაიძე მანამდე ყაათ იყოს ჩემი ოჯახი. საერთოდ რა არ იცი, მეზობლობაში ხო? მე რო რამე არ მექნება, აქანა. შენთან გამოუშვებ კლიენტურას ჩემო მარინე. ჩემი მომარაგებელი, ჩემი ტანჯული არის ანა ცოლოს დედაი და არა მგონია ჩვენ რამე არ გვქონდეს მაღაზიაში. საერთოდ რა არის იცი? ჩემი მეზობელი რო ძლიერი არის, მე ძლიერი ვარ, მაგრამ მე რო ძლიერი ვარ, არავის არ უხარია მაგი. რას ლაპარაკობ, ლუიზა, მარტო შენ გაქვს ამ კუთხეში მაღაზიის გახსნის უფლება? შენ თუ კაი ქალი ხარ და იბრალებ რომ კარგი ქალი ვარო. რატომ იხსნი სურსათს? გახსენი ქიმიაი, მაგრამ შენ რაც არ უნდა გახსნა, ქიმია იქნება ისე სულ ყველაფერი. ლუიზა, გეხვეწები, ჩვენ დიდი ხნის მეზობლები ვართ. მოდი ერთმანეთს ნუ ვატკენთ გულს. შორეულ ნათესავს ახლო მეზობელი ჯობია, არ გაგიგია შენ? მაგრამ რო ვიცი, ჩემო კარგო მეზობელო. მაგიტო გეუნები რომ ნუ გზარი სულ დაჭირდება შენ და შენ ოჯახს. მარინა ბიცვალა. მოდი ბაცუა, მოდი. ლუიზა ვარ, რა იყო ვეღარ მცნობ? ბებიამ ყავაზე გამომაგზავნა. ყავაზე მერე მოდი აქანა გაგიღებ კარეს მოდი ბაცუა, მოდი. მარინა ბიცვალასთან გამომაგზავნა ბებიამ. მოდი შვილო, მოდი მაღაზიასთან ადი და მალე ამოვალ მე. შენ მე თუ უნდა წამართვა კლიენტურა იყო, ღმერთი არ შეგარგებს მაგას. ეს კონკურენტები ერთმანეთის გარშემო. ძმა რა იყო? რა ხასიათზე ხარ? ბრატ, ამუხამებ საიდან გამოცვერით ბიჭო? არ გიხარია სიმ სომხეთის მოხევა რო აღარ მოგვიწევს. ფელიქსას და ბარსეგას ატანას მეხობრავებ რა. აა, ისე კი მე მენატრა ჩემი გადაჭრილი ბადრაგი ძმაკაცი. რა შევანე და ჯიგარი. სიმონ დაფიქრებულ ხარ. ვითი უნდა მე ვიტანო ძმაო 20,000 ლარი, ითი. ტოპია ნუ მასინა მაგრა გამოძვრე. შენ მაგ პულის გარჩიტო, თუ აგერ მავიდა ჩემი მაგალითი ბრატ. აუ რა პატარო რა არის ცხოვრება სიმონ? ეს კაცი უნდა ვნახო უეჭველი. ჯიგარო. ბიჭო. ჩვენი ძმა. ჯიგარო. ვინც არ მოგდებ გასალახად ბიჭო. როგორ ხარ? რა ხარ? რა ქნებო? ვერ მიცანი ხო ჩემი კუჭი კოტნე? უკაცრავა და ვერ გიცანი. პირობითებს რომ მიწერდი, მაშინ ხო კამწრობდი ბრატ? უი, გამახსენდა. ხო მშვიდობა გაქვს? აუ რა მშვიდობა არის ხო სიმონ დაჭერას გადავრჩი მაგრამ რას ამბობ? დედაჩემს მიცეს პირობითი და ეგ არის. ხო ბიჭო რაღაცა ის გვაქვს გადაზიდვები დედაჩემ ბრატ სიმონ ეგ მეგანა ხო და ტოპტანჯი კაროჩე ეგ ის გვაქვს სიმონე გადაზიდვების პონტში ვართ ხო ასე ხა სიმონ და ჩემი დედა არ ვიცი ესეთი რასყლადი იყო ბრატ. კაროჩე საწყობი უნდა დაცალოთო სიმონ. დავცალეთ საწყობი სიმონ და კინაღამ ციხე დაგვაშენეს აქ თავზე სიმონ. ასე ხარ სიმონ სად ვარ რა შენ აქანა ხარ ისევე ხო? კი. მერე ბიჭო რა ქენი იცი სიმონ? კაცურად თუ ვინმეს რამე უნოდეს გადაზიდვები, გადმოზიდვები სიმონ. კაცურად უთხარ, აქ ბიჭებს გვარი საშუალება თქო მაგარი მანგანა გვყავს სიმონ თავისი ყველა ხო ასე ხარ. შენ შეგახვედრეთ ორ კაპიკს ბიჭო მერე კიდე რაღაცა პრობლემა. მე ხო ტრაქში ბეწვის ჩაბრუნება მაქვს. აი! აბა ოპერაცია ვერ გავიკეთე, ოპერაცია მან გაზაკეთებელი სიმონ. ბეწვი კი არა გორგალი მაქვს სიმონ დამდევენ კატები ჩემი დედა რო. ხო არაფერ ჩარ. პრემიებს იძახის ეს ბიჭო. ისაიგდულოს ეს სასრულებს შეაკაიძულოს. მე ჩემი ვიტყა, ჩემი ვიტყა. შენ მოგაშენევია ნე. აქში ბეწვის ჩაბრუნება მაქვო ჩემ. არა, არა, მეჩქარე ახლა დავაი, ჯიგარი ხარ გამიწოდა შენი ნახვა დავაი, უპერესი, კაი კაცი. და ხო, რასი ჯგული დადო ჩემი ძმაკაცების მამა და შვილო როგორ ხარ? ვინ რასას, ბრა? ჩვენ და რასას? აუ, ყა, რას იძახის? რა ვერ მოვიდა ბრატ? ხო, ბიჭო, ჩვენც რაღაცა პრობლემებში ვარ, ჩემი დედა არ ვატირე და იქნება მევიდეთ, არ ვიცი სულ. კაი, დავაი, მიდის. აუ, ტარასო, გამოყლებება ტოპი. ბიჭო, ტოპი, იზვინი. იზვინი, ტოპი. ტოპია. ტოპია. რა ხდება ბიჭო? ტარასი შმან ამერიკას სიმონ ტარასა ჩამოუყვანიეთ გათიშული ჩემი დედა არ ვატირე ვერ გადარჩება ბრატ რა გადაარჩეს მაგ ძაღლს სიმონ ჩემი კი, და მე გავაქუნი რა დავაშავე, რა დავაშავე. შენ კი არა მე რა დავაშავე ეხა ტარასა ჩემი საჩალი ვარ მე უნდა გადავარჩინო ჩემი დედა არ ვატირე. ბიჭო აზრი აქვს რომ მივიდეთ სიმონ გადარჩება ვაფშე. აა რა მოუვიდა ტარასას? რა ვიცი, რა მაკლია, ალბათ სითბო. ბოდიში მომთხოვე და შენ აღარაფერს იმეტებ ჩემთვის და აგერ მამცას იცხებ. რა გითხრა, რა იმას ვქნა და რა იმას ქალაქშიც გამევიერე იმან ვერც იმას ვქენი მე. დე მეფიცნება ჩემო იმანო რომ თევზზე გემო აღარ ჩამიტენებია რაც შენ აღარ კოსნი. ეს თავის ნაშას ურეკავს, კაროჩე. ახლა შენი გულის ტკივილიც არ და და იდევი გულზე ხელი. შენი კარები ხო არ ვიცი ტელახები 25. ხო ბიჭო. ნახე ძმაო, ნახე, მეც ახლა მასე უპრაგონოდ კი ვერ გამოვალ ახლა ისმა. როგორ გადაცვალა? წელში ვზივარ მე და ჩემი მეუღლე და ისე ვქნათ რომ წინასწარ დავრეკამ მეუღლესაც გავაფრთხილებ და ჩამევიტანოთ მერე ვატყვები მაგას. გრეი. და ესე პიანინო ხო რა ვიცი. კაი სიცხე მაქვს ძმაკაცო დავაი ჩამოგევლე რა. ნუ მზარე. ოხ დედა. შენი ძვირფასი ძმაკაცის მეუღლეს დაინახე. მარინას გვაუხსნია სურსათის მაღაზია, აი. ძალიან კარგი. რა ძალიან კარგი? შენ აღარ მაძლევ ნიშია და გადავალ ხოლმე მარინა ჩუქნელა რაღაცა მე გემალ იმას წადი. მანახე თერმომეტრი. მანახე თერმომეტრი. მაცადე ნუ. ამაიღე გექნება უკვე დღეს. ნახევარი საათი არ მის. რა იყო არ გინდა რომ გაცინებული ვიყო თუ რა რას მე? ნახევარი საათი ამაიღეთ ხო ბიჭო. მიიღოს ნუ ისა ცოტა ტემპერატურა. აი ბიჭო მიიღებ და ამაიღეთ ხო კაცო. ოი დედა, შენ უკვე მიშენერვებს მგზარი. აი დედა. ოი დედა რა ცივი იყო და ახლა რაფერ გახურებული. შენი დე. ესეც ხო არ გაქნე, აი იქნება შენ მაინც ხო. ვაიმე დედა. ეს არ გეუბნებოდი გოგო. არ გეუბნებოდი და ახლა ხელებს შეგაგვტე რა შაღაბიტი ხო. რა ხელებს ვერ ჩამო 37 და ერთი გახშეს. მე რა ერთი ხო არ მაქვს 37 და ერთი მაქვს. ბიჭია ჩემის. მამა ჩემის ბიჭია მაგიდოგან მოვარდა მშენებლობიდან ეგ მაინც გეიხსენე ამის. ნუ მზარე ჩაი ხო არ გაგიკეთე. რა მედი გამიკეთე ხო მიდი. სულ ჩაგლეძილი მაქვს ყელ მუცელი და გექნება გექნება. გადეირბინე მიდი რამაზასთან და შენი ჭკუას მოტყენ ერთი ნახევარი ლიტრა კანიჩოკი გამატანე თქვა და გამიკეთე კონიაკი ჩაი ერთი ერთს. რა ერთი ერთს შენ მე მგონი ძალით იცი დავწყობ იმაზე კონიაკი და ჩაი რო წრობ მაღანა. ჩაი კი არა კონიაკი. გოგო ეს ხო მაინც არის არა მე არ დავწვი და მე არ გავაკეთებ ხოლმე რომ მიმახმარე. და იცოდე მე ესე ყურძნით და ჭაჭით გააკეთე. ნუ ზარა ჯობინით ესე. არა კი. საქონელო შენ. კარგი ძვირფასო. მიდი მომიტანე ეს. ძვირფასი. ტელეფონი სად მაგათ ეგ უნდათ ნუ გზარი ლუიზა დარბაიძე მარტო სურსათს დაჭერდებოდა. აგერ მივახსნი მეორად ეზა ძონძელ ნუ გზარი. ამალე. ხო კარგი აზრი არის. კაი რა ლუიზა რა. შეიცოდე გოგო ვიღაცა. ყველაფერში მოლოპონია ხო არ შეიძლება ქონდეს. მოლოპონია. გამაიკავე გაგაკეთებინე ეგ არის საქონელო შენი. აი და ვეღარ დაგისოუბრე. ბაჩურა. ოხ, იოპტვაი. რა იყო ანუ არაფერი, მე დავეჯახე კედელს აი მაშინ. რა ქალბატონო წაიწყე წვიას. კაც! ტოპე! მოდით აქეთა ვარ ბიჭო. ბიჭო, რა იყო შენ ერთი კაციც ვერ მოგივლიეს იმ რე. რა ვახარ მამა? მამა კი არა ბაბუა მე იკითხე შენ ჩემ მამას. გაყლაჭინები საავადმყოფოში რაღაც დაუწიხ მას. რაღაც მე შენ ჩემ ცადი. ო, გრეი. გივლიეს იმ რე გაყლაჭინები საავადმყოფოში რაღაც დაუწიხ მას. რაღაც მე შენ ჩემ ნუ მაიმუნო. რა ჭირს? არ ვიცი ჯერ არავინ არ გამოსულა. ამ მე როგორც მგონია ინფარქტია. ინფარქტი, აუ დაბრიდავს უეჭველი ჩემი და არვადი ინფარქტით ვინ გადარჩენილა რა. არა ბიჭი, მე მომივიდა საფრანგეთში სპეცკლუბში იმ მიკროინფარქტის იმ ჩემი არა გადაჩიო ძალიან არის იმ ჯიგერ ჩემი ძმაკაცი. რა რითი მოვიდეს? არ ვიცი რა. იქ უკულე, იქ. გაბუღულია ისეთი ისეთი გაჩერებულ და სიგარეტის ღლაჭო ბოშივით უკავი ახლა რამ გადაგრიეს ეგ 70 წლის ვაფშე არაფერს არ ჭამს თან. რითი ცხოვრობს ამ სიგარეტით მაგრამ მიკვლის. ბიჭი, ტერასის მართლა სიგარეტი არ გაქვს. აუ ტანჯეკ სად სიგარეტი და გადი და გამალაპარაკებს ნახანი ამ კაცს. ჯიგერ იყოს. რას ფიქრობენ ცუგომბორის მთები? დაიშვები ტოპ. ჩვეულებრივი ავადმყოფი არის. არ ვიცი. ნუ გზარე მყავს ძალიან გლახად ღმერთს ვახვეწებოდი მთელი ღამე ღმერთო გადამერჩენა თქო. გოგო ეს 370 იქნება მამაცოდო რაღაცნაირად საღამომდე. თქვენ ოჯახს არაფერს დააკლებს ისი და ამ საქონელს ბიცილის მაინც უყიდი. კარგი. სიკვდილი ნუ გზარა თუ გააკეთო ეს. მომბრძანდით. ქალბატონ ლუიზა დარბაიძეს ვეძებ. მე ვარ შვილო, მე მაქვს საბითუმო ფასებში სულ ყველაფერი. ამ საქონელი ციცინოს მაღაზიას კი არ გავწვავ დასწავლა თავისი უშნო ერთით მთელი ისი. სამე სოფლო მარინამ გამიხსნა ყიტი ახლა. მოდი ხოლმე ჩემ შვილო. დიახ, ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ იცით სხვა საკითხზე ვარ მოსული და რა საკითხი? ორი წუთი სხვა არაფერი ჭირ შვილო. არა, ტანჯული არ ვიცი, მაგრამ სასამართლოს განჩინება მაქვს მოტანილი და თუ შეიძლება ხელი რომ მომიწეროთ. მე სათვალე არ მაქვს შვილო და მე წამეკითხა მაგას და წამეკითხა რა წერია შვილო. მოკლედ თქვენს კომპანია ტოპ ტანჯს სამწუხაროდ ყადაღა დაედო. ტოპ ტანჯი არ არის მაგი? ტანჯ ტოპი არის მაგი ჯერ ეს ერთიც. კი ბატონო, მაგრამ კიდევ ერთი საკითხი ის არის, რომ როგორც თქვენ კომპანიის დამფუძნებელს დაუსწრებლად მოგესაჯათ პირობითი სასჯელი, რაც ითვალისწინებს იმას, რომ უახლოესი ორი წლის განმავლობაში ქვეყნიდან გასვლას ვერ შეძლებთ და შესაბამისად ყოველ მომდევნო კვირას პრობაციაზე მოგიწევთ მისვლა. პაციენტს აღენიშნება გულსის გზაღვთავ მწვავე დისფუნქცია, რამაც გამოიწვია ინფარქტი. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ მის გადარჩენას, მაგრამ საუკეთესო შემთხვევაში დაგვჭირდება რამდენიმე რთული ოპერაცია. რა ჯდება ეს ოპერაცია? ის ტანჯულა უეჭველი. ზუსტად არ ვიცი, ამას ნომრებში გეტყვიან, დაახლოებით პირველ ეტაპზე რა დებილი არის. ოპერაციისთვის. ტანჯიქს გადი ეხლა დამაცადე ამ კაცს ლაპარაკი. რა რა მაგაც ძმაო. მადლობა ექიმო. დავაი მოგ ჯიგერ. რა მამაშო ჩემი და ბოლო ბოლო. ახ ჩემი. ვაიმე რა იდიოტი კაცია ბიჭო. გული გულს კდებოდა მოკლა ჩემზე მე ტელეფონზეა ვაგონები. გაჩუქურებ. იცი რა ყველაფერი ბიჭო ისე კარგად მიდიოდა რაღაცები დავალაგე საკაიფოდ. ცოლის მოყვანას ვაპირებდი სიმონ და კაიო. ძალიან მაგარი იდეა მაქვს ამ ძაღლის გადარჩენასთან დაკავშირებით. ბიჭო მოშოდი აქ გადი მე მაგარ ჩემი სიმონ შემინა და მაცად სიმონ. ამ ძაღლის ხანი მაგას ნახე რას ვაპირებ მაგა ჩემი. არ მაინტერესებს, წადი მოშოდი აქ, წადი მაინტერესებს, წადი ნათესავი არ ყა და ვიღაცა ნახე, წადი ბიჭო, გაერთვი აქედან ბიჭო. ბაზარი არ არის ბრა. ჩემი არ მოტიდე სიმონ, მათაშოლი ორივე მამაშვილ ჩემი და არ მოტიდე. ხელი გოუში ამას ბრა. ბაზარი არ არის. ტარასა უკვე დაჩავის მაგაცა იმას სირები ესე ორივე მამაშვილი. გაპატკალდებოდა იქ კაცი აბა, ქალები თუ აყავდა, იქ გვერდზე ოთახია, ადუღებდი მაგის თვალს, აბა, გული გოუსხდებოდა, აბა, ჩემი აი შენ რა გაგჭირს ტოპე, მოდი სად მიტოვებდი ბიჭო მარტო, ხო არ გაგიჟდი შენ. კაროჩე რა. ადუღებდი. აგერ არის ჩემი არაყიან ჩაი ვეხადამ რო არაფერი მენელება ჰა? არა, კი არა. თოპე ვითარ მე რა კაია? მუღზარი. დარეშხანი ჩაასა შეგინდა. მამიტანა ის. ეგ არის შენი გაზრდილი შვილი. ეგ არის შენი ძალიან მაგარი, ძალიან მაგრად აღზრდილი შვილი, ხე რო ეფოფინებოდი და ემავშვებოდი. მე არავინ მამად გესაქანა. კი იმავშვები პირობით ამ თუ იმავშვებ, მაგრამ მე თქვენაირად ვინმე მექცევა ეს მე ხო ეს ვარ ესე. დაბალი ღობე. მე რა რამე დავაშავ, ბიჭო, მე ციხეს დამაშენებენ თავს და მამეტყავენ შუ ყველაფერს. ბავშვს დაანებე თავი, მე გამლანძღე და ის საქონლის ტოპე იტოპე ის საქონლის ესე. შენ შალანძღავ, მე შენ ლანძღვა ის არ გაკლია. შენ დედა გაქვს მოსასანჯი. მე რო ეს არ მქონეს 650 სიცხე და ძალიან მაგარი ცუდად რო არ ვიყო რა. აღარ მაქვს არაფერსა. რამხელა მოფიქრება აქვს ბავშვს. დედაო, მეც ვიღემ პირობითსაო და ერთად ვიაროთ პრობაციაზეო. დედას ერთა უსბრევ დედას, ვაი დედა, ვაი. ვაი დედა, ვაი, ვაი. მართლა. ვაი დედა, ვაი. ნაი ნახე. ვაი დედა, ვაი. ნაი ნახე რა დალაგდა ჩემი ცხოვრება. შეუბედრულო ისეთ არ ვაი. ვა, კი არ დაგვირვები ვარ. ვაი დედა. შვილი ვორ ზაგონე. ცოლი ვარა ვაიკა. მე ხე ვარ ესე ბალალაიკა ვიღაცა შერი, მაგრამ არა უშავს დამხუნამ თავს აბა. რას მომიშნებებს მუღზარი გლახად ვარ. რა ეს? ძალიან გლახად ვარ მუღზარი მომიშნებებს. ვაი დედა, ვაი, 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 ვაი. მოვალ რაღაცას კითხამ. ვაი დედა, ვაი, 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 ვაი. თუ არა შეგაწუხებ. ვაი დედა, ვაი. დღეს ხატას დაალაგებ შენე თუ მივხედო მე რა ვარც პარაშამ რა. გადი წყალი მამიტანა შესაქონე. გადი წყალი მამიტანა შესაქონე. შენ ასასინი კი არა, მოსაკრავი ხარ შე. დადგმული მაქვს. როგორ აკაიფებ? ვეღარ დავლიე, ვეღარ იმავს ვქენე. ვაი დედა, ვაი, ვაი. ვაი, შეუბედრულო იზა და მე ხო ვერ გეიხარ ვერც ცხოვრებაში შეუბედრულო შენ. შეუბედრულო შენ, ვაი დედა. ვაი დედა, ვაი, ვაი. მამიდა, მოდი ბიჭო. სად წახვედი ნუ მუღზარი? მოიცა ძალიან მაგარი წამალს ვეძებ, მოიცა. სად წახვედი მოდი დროს, ვაი, ვაი, ვაი. აჯიფასო. ვაი დედა, ვაი. აგერ არის ეს წყალი. აგერ არის წყალი ძამიგო და და აგერ არის კრიალოსანი მოხოდამ შეჩემა. საქონელო შენ შენ. შენ მო აი. ვაი დედა, ვაი, ვაი. ვაი დედა. ძალიან ვაი დედა. ხშირად თუ არ მოვდივარ პატარა-პატარა ვაპროსები ბარემ კითხავ. ჩემი ბავშვობის ძმაკაცი არის ერთი მუჟიკი ბიჭია პაკლიჩკუ ბაჭია. თუ შეიძლება იმასთან ერთი 10-15 წუთი რო გედევირბინო, ა? ჩვენი საქონელო კაცი. იმიტომ გეკითხები რომ აი დედა. ტრაქში ხო არავინ დამჭრის. გაგაიაო შენ ვლაგ. კაი, გეიხედე. ვაი დედა, გეიხედე, მგონი რა მაღაზიაში არის. კაი, არა მოყვადლე ცოტა, მე ვიქნებ ხმორი, არ არის პრობლემა კაცო. გეიხედე შესაქონელო. ა ბიჭო, რა ვარ რომ მოგიქცე და აი დედა, ვაი. რა ის მარილი არ მაქვს, მარილიც მიაქვს ჩემი საკარი ბიჭო, შემოდი. მოდი კაცო, აგერ მაქვს ყველაფერი. რა? მანას ეს დავაჭვი თავზე, რას მელაპარაკები ახლა? შენ ჩემთან არაფერი გამოგაგატანა მაგას. ვაი დედა, ვაი. კაი, არ დავეძებ 70 კაპიკს. რას მეუბნები ძმაო? არ დავეძებ 70 კაპიკს. შამპანს ხო არ დავეძებ 70 არ დავეძებ 70 კაპიკს. არ დავეძებ. მუღზარი! მოხსნი მაგას ხო შენ გახსნი ბახა შენ შენ. მოხსნი მაგას ხო შენ საქონელო შენ. რა იყო გოგო თქვენ კაცო ამითი რა გახსნა? გნათნავენ და მე ერთი ყლომით რო ძალიან მაგარ დედაშვილს რო ის ცხოვრება დაგილოცოთ არ შეიძლება კაცო. შესაქონელო შენ შენ. მოდი ძმაო. შესაქონელო შენ. მოდი და შესაქონელო და შეუბედრულო ისე და მაინც შეუბედრულო. შენ მეუღლე აგერ ოფშიაკის ფულებს აუგროვებს და რა ვიცი აბა თუ. ვაფშე აქ ეს ფული საგრო. ვაი დადა ვაი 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 დადა შეუმეტებლო ეს დარბაზი ვაი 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 დადა ვაი. ეგ 70 კაპიკი გინდა რამდენი გავტეხოთ ახლა ჩვენ? არავინ არ მომაძმავ ძაღლიშვილი ვიყო. მეოთხედ ტოვებ ამ მაღაზიას და ამ ძაღლს უკვე და კაციშვილი ხელს არ გიდებს. მოდი აქ რანაირი ძაღლია ჯერ რა არის ეს? ეგ არის ძაღლი ბიჭო, ცოტას მაინც ჭამ. აბა შენ ხარ ძაღლი ყველა დრაივზე რომ აჩერებიებ და გამატყავე. და კიდე ამ უბანში მოიპარე სამი ძაღლი და რაღაცეები დაუკავშირე ერთმანეთს მამა. მიდი და გადააბი იქ რასაც გეუბნები და გააკეთე ოპერატიულად. აა დროზე. წამოდი, ჩემო ძვირიანო და ჩემო მაგარო ძაღლო, წამოდი, წამოდი. მოდი აქ. ვინ არის ეს გრეი? ჩაეძინა აბა, ჩუაივე. ჩემი პატარა კაცი. ე. ვინ არის ეს? ხო მაინც დაგიჭერე? შე დედალო ტანჯულა. ა? ბოჭ ეს ტანჯულა ბიჭო? ტანჯულას დაკიარა ის არის კი. ტანჯულა სად დაგდია? ვინ გეკითხება შენ ტანჯულა სად დაგდია? ვინ არის ეს და? ტანჯულას დაო? ვაიმე, ჩემი მითხრა. ჭამე. ჭამე. ნუ მაწვალებ. კიდევ ერთი კოვზი და მორჩა. არ გინდა? კარგი, მე წავალ დავწვევი. ოთარ ბეი. ეს იდიოტი ეს. რა შვება? როგორ ახლა ეს რა რაში უძვრება? სად ვიყავით ბრატ? სნოკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ. მე რა დებილია ეს ვინ არის? ო. რა იყო ბიჭო? ჯინავში. კაი მეგობრებო, სულ ეს იყო. აუცილებლად გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ეს ვიდეო, ბიჭების არხიც აუცილებლად აღწერაში იქნება. გადადით და გამოიწერეთ ბიჭების არხიც, იმიტომ რომ აი მართლა ძალიან ნიჭიერები არიან და ძალიან მაგარ კონტენტს დებენ რა. მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. შემდეგ ვიდეოებამდე. დროებით.